ევე პირველს. იაგო ხუჩია მილაპარაკა, იაგო ხუჩიას ყველაფერს დააბრალებ, მაგრამ ქართული ოცნების მომხრეობას ვერ დააბრალებ ადამიანს. თუ ნუ გიჟი თუ არ ახარ. ან ევე პირველი ჟურნალისტი თუ არ ახარ, ჟურნალისტი ან ვინმე ხო? ობიექტურად არ არის ეს კაცი. საერთაშორისო ოპოზიციაში ვინც პირველი გავიდა მაგ ოპოზიციიდან უკვე ქართული ოცნების. ნუ კაი. და მე მიბაძა ყველა. ხო, მე მიბაძა ყველა. ეხა, ეხა ამ საწოდავებმა გაურბენ ამას. მელია ვერ გადაწვიტა ვერფერი, იმიტომ რომ ჩმორი მიშასი და წავიდა ბოსთან, რა რომ ეახლა რომ იქ უთხრას რა უნდა ქნა. რა თქმა უნდა. ნუ, ნუ ეგ მელია რომ მაგარი როჟა, იმათ ვეუნები რა. ისინი არ უყურებენ ჩვენ ტელევიზიას. როგორ არის? მოკლედ, მოკლედ, იაგო ეკამათება ჟურნალისტს რა. გავუშვით. მოძე მართლა რაღაცის გამო ხوارეჭუბეს. ხო ფაქტია რომ რაღაცას არ გეუბნებიან. ხო ფაქტია რომ აქამდეც რაღაცა იყო და არ ვიცოდით. აგერ ქურდულ მენტალიტეტზე დაიწყო ხალხმა საუბარი. იმიტომ რომ ადამიანები იმას უფროენდობიან ვიდრე პოლიციას. ამის ლეგიტიმაციაზე ხო არსა. იქნებ მართალია ეს ხალხი ბატი გადასაკეთებელი. ნახეთ ყველაფერი ვინ ვითხრას. აი ძალიან ზედაპირულად ვუყურებთ ამ პროცესს ჩემი აზრით. აი ძალიან ზედაპირულად. იმდენად არ აგვაქვს ინფორმაცია ამ ყველაფერზე. ახლა ვართ მხოლოდ ემოციებზე. შერიგდნენ, არ შერიგდნენ, რატო არ დაიჭირა თავრობა, მაგრამ არაფერი არ ვიცით ამ კონფლიქტის შესახებ. და ჩემი ამოცანა არის, რომ ჯერ გავიგოთ მართლა რა ხდება. ეს ხალხი რატო ჭუბობს? რატო არის ასეთი? სხვანაირად ჩემი არა ასე, როგორ სხვანაირად როგორ? აი სხვანაირად რას ნიშნავს? ჩასასვლელია გას გამოძიება ვიცი არსებობს ლაპარაკია დასაწყები. ლაპარაკია დასაწყები, გესმით? მე არ მჯერა რომ ეს ამბავი. ჩვენ რაღაცა არ ვიცით. ჩვენ უბრალოდ ამწუთას ვართ ვიღაცების ხელისუფლების და ვიღაცის კრიტიკაზე. გასაკრიტიკებლები არიან, კაცო, აქამდე რომ მივიდა საქმე. მაგრამ მასე არა 200 კაცი რატო არ დაიჭირეთ ერთ დღეშიო? ან შუაში რატო არ ჩადეგით და რა ვიცი რაღაცა რატო არ გააკეთეთ? მასე არ ხდება აქამდე მისული საქმის მოგვარება. ჩემი აზრით დღეს ერთ დღის განმავლობაში შეიძლება საქმეთა სამინისტრო ეს ოპერაცია უსხვერპლო დაასრულა. აქ კაკრას მაგათი კრიტიკა ყველაზე ნაკლებად მნიშვნელოვანია. თავარი პრობლემა ის არის აქამდე მივიდა. არა დამასრულებია აზრი დამასრულებია. ოპერაცია იაგო არა როგორ დამასრულებია როგორ არ დაგიწყდა. კი მაგრამ აზრი დამასრულებინე. პრობლემა მდგომარეობს იმაში აქამდე როგორ მივიდა საქმე. თორე 200 კაცი რო 200-ზე ჩხუბობს და იქ უსხვერპლი არ იქნება. ის წარმატებული ოპერაცია აქ თავის მოტყუებას ისრულებია. მანამდე როგორ მივიდა რატო ჩხუბობდა 200-ზე არც თქვენ ხო არ გიკითხავთ. არც ამ ხალხმა არ იცის, გესმით? და ისევ ლაპარაკობთ ძალიან სერიოზულ ამბავზე, რომ არავინ არ ვიცით. სიამბეში რაზე ვსაუბრობთ, გესმით? კი, მოდი, გიგი პასუხობ და აუცილებლად ყველას უნდა პასუხი გაცემო. იაგო, მინდა გუთხრა, რომ და სერგო ჩიაძე, თქვენ თქვით, რომ ჩვენ ამ საკითხებზე მოდი, იაგო, ერთი წამი ვიტყვი. თქვით, რომ ჩვენ ამ საკითხებზე არ ვსაუბრობთ. თქვენ გვერდზე გიზით, თუ არ იცნობთ კამრანი. თქვენი საუბარი არ არის საინტერესო. იმ ადამიანების საუბარია საინტერესო. ეს აქტივისტია, აქტივისტი საუბარი კი არა, უბრალო მოსახლეობის საუბარი. აქტივისტი არ არის აქტივისტი. ვიცო, ქამრანი, მე და დიხანია ვიცნობ. ბატონ იმამ კულიევიც თან ადამიანები ვარ, ჩვეულებრივი მოხალხე. მისმის, მაგრამ თქვენ მე ვერ მეუბნები კონფლიქტი, რატო მოხდა? ვერ მეუბნები ვერცე. არიცით თქვენ ეს? ჩვენ რატო მოხდა კონფლიქტი? რატო მოხდა კონფლიქტი? ამ ყველამ ყველაფერი ძალიან არა. ამათ უნდა გითხრა თუ გამოძიება უნდა. არა, კონფლიქტი რატო მოხდა? ახლა ღივანდა საუბარი, მე არ ვიცი. ეს ხალხი ძაღლის ვიციო. ასე მითხარით, რატო მოხდა? და კითხები ვისთან გაქვს? მე საინტერესო. ყველა ვინ არის? ხელის უფლებასთან არის კითხები. რა ფორმატში ვერ გავარძელებ და სერგომ გააგზავნოს და შემდეგ ჩვენც ვისაუბროთ. არა, აჰა, თანაწამყვანი ფორმატში ახსენიერი თანაწამყვანი გავს, მე მგონი უნდა შეთავაზოს ამ ქართული ოცნება არ დადის თქვენთან ტელევიზიაში, მაგრამ იაგო სახით ეხლა ისეთი კომაგი ნახეს. არა, იაგო არ ახარებ მათ მოსაზრება შეიძლება ვერ გავარვა. ეს ბოკუჩავა? ხო, ნუ გასაგები აქ ალბათ ყველაზე სწორი ანალიზი არის ის, რომ ან რა თქვა იეკო ხუჩიამ, რომ იდეაში რაც ყველას უნდა გაუხარდეს და რაც უნდა ჩართვალოს, არა სამთავრობო გუნდის, არამედ სახელმწიფოს გამარჯვება და არამედ ზოგადად ქართული მოსახლეობის, ჩვენ ქვეყნის მოქალაქეების გამარჯვება და ის, რომ დღეს მიუხედავად ამ ძიმე კონფლიქტისა არა, ანუ არ დაშავებულა, არა და იმ ისე ერთი წამი ისე ერთი წამი გაჩერდები ისე მოხდა ეს ყველაფერი, რომ რეალურად მოახერხა ქართულმა სახელმწიფომ, რომ აღეკვეთა ყველანაირი ძიმე ზარა და როდესაც ეს სახელმწიფოებრივი და სამოქალაქო პოზიცია, რომელიც ცალსახად არის, იმიტომ რომ ეს თუ ვინმეს ინტერესში არ არის, ანტისახელმწიფოებრივი დაზრუნებას ესე იგი და პირიქით უნდა რომ სამოქალაქო დაპირისპირება გაღვივდეს. როდესაც ამას შენ ქართული ოცნების კომაგობა თვლი და არა იმით რომ დღეს
დღევანდელ დღე წარმატებით დასრულდა და ქვეყანამ გაიმარჯვა, იმიტომ რომ კონფლიქტს არ მოყოლია მსხვერპლი და ყველაფერი მშვიდობიანად თავდება. კი და აქრო შენ მარტო ის გახსენდება რომ ამით ეხა შენ თუ არაკრიტიკებ ხელისუფლებას, ეს ნიშნავს იმას, რომ შენ მის დამქაში ხარ და ვიღაც აგენტი ხარ შემოგზავნილი, აუ ეს ნიშნავს იმას, რომ შენ საერთოდ არ გადარდებს რეალური ბედი ამ ადამიანების და რაც უფრო მეტი ისეთ სანახაობა და ისე ინტერპრეტირებული სანახაობა გახდება რეალობა, როგორც სტევე პირველაშო, იქნება შენთვის სასიამოვნო. შეეწირეს თუ რა თქვა იმ გოგომ? შეეწირა. შეეწირა. ხა შეეწირა არის აი ოცნება, რომ მაი ამაზე არიან. აბა სად შეეწირა, როგორ შეეწემაში, მაგარი ეხსოთ რომ შსს უსის ხო ჩაატარა სპეცოპერაცია და სიგნალიზაცია ჩაირთო, ეგრევე შსსს აკებენო და ტუ და გამოეთა. იმიტომ შეიძლება ვერც გაიაზრეს. რეფლექსირება ვერც მოახდინეს თვითონ შინაარსზე და საზრისზე. რა იყო ნათქვამი, მაგრამ შსს რაღაც კარგად გააკეთავს უკვე. იმიტომ როდესაც რაღაც პოზიტივი სიგნალიზაცია შემოდის. ეს პოზიტიურ შინაარსზე ამათვის რა არის, ამ პოზიტიურ შინაარს შეიძლება ეს ხელისუფლების დამსახურება იყოს. რამეთ პოზიტიური მოხდა. ჩვენ ეს არ გვინდა. ჩვენი მისია არის, რომ პირიქით მაქსიმალურად თუ ხელისუფლებას არ მეიქნება ნახსენები, იყოს ნეგატიურ კონტექსტში. ხო და როდესაც იცი რომ ესე იგი ყველა შემთხვევაში, ხო, შენი შემდგომი პოზიცია, როდესაც იცი რომ ყოველთვის არის ასეც და ისეც ხელისუფლების კრიტიკა, უკვე აღარ გამოდის პოზიცია, ეს არის რაღაცა სხვა, წინასწარი მზაობა, პრედისპოზიცია, რომ აი შენ ყოველთვის, ანუ სიმართლე, რეალობა, ესეთი კონცეფტები იმ ტელევიზიებში და იმ საუბრებში არ მოიძებნება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ყოველთვის დასკვნა რა იქნება. მოდი პირდაპირ დასკვნა იქნება, რომ საქართველოს ბანკზე თავდასხმის თემაზეც უბრალოდ იგივე იყო. ხო პრეტენზია წაუყენეს პოლიციას, რომ რატო არ ლიკვიდაცია, რატო არ მოხდაო ტერორისტისა? რატო არ ესროლეს? ხო, ანუ ხო პრეტენზია იყო და არა ის, რომ მადლობა რომ ყველა უსაფრთხოდ წაუდეს.